ეს არის კიდევ ჩვენი ერთი პაციენტი. აი შეხედეთ, ეს არის ჯერ მარტო ძრავის რადიატორი. წინ გაგრილების რადიატორი. სხვა არაფერი არ დაგვიერთებია ჯერჯერობით. შევაერთებთ შემდეგ უკვე ძრავს და გათბობის რადიატორს. განახებთ მაგასაც. ეს უკვე შევაერთეთ ძრავი. რასაც გამოიტანს ჭუჭყს, აი გამოჩნდება და დაგვრჩება ფეჩის რადიატორი. ამ ავტომობილის შემთხვევაში ძრავიდან დიდად არაფერი არ წამოიღო, მსხვილი ნაწილაკები აგერ ხედავთ, რაც არის ეს გამოიტანა და ეხლა უკვე უნდა შევაერთოთ გათბობის რადიატორი. ესაც ჩვენი ანტიფრიზის შედეგი, შინაური აძმა არ მომატყუებდა. ნახეთ რა დღეშია, შეჭმული არის აბსოლუტურად მეტალი. ეს უკვე შეერთდა ფეჩის რადიატორი გათბობის. ეს არის ის შედეგი,.